ეხლა საზღვარზე მივალ, 1-20 წუთში ვიქნები და გაჩვენებთ როგორ მიყვარს ხოლმე საზღვარზე ოჩერედის ამბავი. ხა უნდა შევიდეა იქა და $20 გადავიხადო. ისე ამერიკაში ცოტა უკეთესი გზები კი გააქვს. კანადაში აქამდე დანგრეული იქნება. ინტერსტეიტზე ვარ 94, მივდივარ ჩიკაგოს მიმართულებით და მე იქიდან ჩრდილოეთს გადავუხე გრინ ბეის. რავი, ამიტომ ცოტა ცუდი უნდა იყოს, მაგრამ არა მგონია კანადასთან შედარებით რაღაცა სასწაული იყოს. ეხლა აქ დაიწყო წვიმა, თოვლი, უბედურება, -7 გაგინული გზა. ყველგან ზამთარი დამტებს. ერთი აზრი გამიჩნდა. გონი ზამთარი ყველგან მაგარი სირობა რა. ვიფიქრებათ, არა შტორმი იქნება მეთქი, მე-3 საათია მოვდივარ. სადაც ჩიკაგოში შევედი და კიდე თოვლია და კიდე უბედურება. ვიზავთ ხალხო. ჩიკაგო გავიარე, თითქმის გავიარე. გონი წვიმს, რომ ეს გავკება ხდება. -7 კი ეგაა. არა უშავს. მევკრივოთ. პატარა შესვენება გავაკეთეთ, გავაგზავნოთ გზა. კიდე სადღაც დამჭა. ალბათ 2 საათ ნახევარი გრიბენდე. ეს მე დავბერდი თუ რაღაც ქართული მუსიკა შეიცვალა. ვინც იცის გამიგებს. ქალაქი მილუაკი, ვისკონსინი. ვინც ნაყოფი ხართ, ამ ქალაქის ინჟინერის დედის სალერს ემთხვიოს მთელი საქართველო. რა იყო ამდენი მოსახლეობები ხახო ეს პატარა ხიდები. ყოველ ხიდის ქვეშ გადიხარ თუ არა გეშინია ესე. იცი რომ გახვალ, მაგრამ შიში გაქვს, ისეთი დაბალია. 1.5 მეტრი ძევით რა. აიტანჯება კაცი რა. ამასა კარგ ამინჩი რო უსწრებ, მაშინ მეშინია და ამ წვიმა და ყინვაში და უბედურებაში გარ. ვაიმე, არა გაჩერდი. ჩერდი. ავიმანდეთ. ეგრე. აი ბიჭი ხარ. ამერიკის დედაც ჯეკ, ვინდები ჩემს საყვარელ კანადაში. -27-ია და არავინ არ აკრობს მანქანას, ყველას ეშინია. ტაკუკო არ გინდა მერე. ჩემი პეპელაც არ ჩამიკება, რას გავს შეხედე, მარილები. გაბანავებ, დათბეს ცოტა,